Taurobis administrația și თავისუფალისტ ილიც რიალში თხილამურებით და სნოუბორდით საქართველოსი გასამართ მსოფლიო ჩემპიონატთან დაკავშირებით სამუშაო შეხვედრა გაიმართა. Შეხვედრაზე ჩემპიონატის საორგანიზაციო და მოსამზადებელი საკითხები განიხილეს. Აღინიშნა რომ ბაკურიანში მოეწყო მნიშვნელოვანი ინფრასტრუქტურა, რათა კურორტი სრულ მზადყოფნაში იყოს მსოფლიო ჩემპიონატის მასპინძლობისთვის. Ამ დროისთვის უკვე დარეგისტრირებულია 2000-მდე საერთაშორისო სტუმარი, რომელიც ბაკურიანში 42 ქვეყნიდან ჩამოვა. Ჩემპიონატის მსვლელობის პარალელურად მთავრობის ორგანიზებით მუდმივ რეჟიმში გაიმართება გასართობი ღონისძიებები. Დღეს გაიმართა შეხვედრა ბაკურიანში ჩასატარებულ სათხილამურო მსოფლიო ჩემპიონატის მოსამზადებელ სამუშაოებთან დაკავშირებით. შეხვედრაზე განვიხილეთ ყველა ის სამუშაო, რომელიც სხვადასხვა უწყებამ უკვე შეასრულა, მათ შორის ძალიან მსხვილი ინფრასტრუქტურული სამუშაოები. ჯამში 300 მილიონ ლარამდე ინვესტიციას გულისხმობს. Როგორც მოგეხსენებათ, ამ თანხაში ბაკურიანში საქართველოს მთავრობამ უკვე შეასრულა და ააშენა ორი ხელოვნური რეზერვუარის ტბა დიდველზე და მიტარბიზე. გარდა ამისა, 29 კილომეტრიანი ხელოვნური გათოვლიანების სისტემა მოხდა, სამი ახალი საბაგიროს მონტაჟი მოეწყო, 6 ახალი სათხილამურო ტრასა და ასევე შევიძინეთ უახლესი ტექნოლოგიის სამთო სათხილამურო ტექნიკა. Ძალიან მნიშვნელოვანია ეს ინფრასტრუქტურა უშუალოდ ბაკურიანისთვის, ერთის მხრივ, რა თქმა უნდა, ეს მაღალი სტანდარტების ინფრასტრუქტურა მოგცემს იმის შესაძლებლობას, რომ საქართველო ღირსეულად უმასპინძლოს მსოფლიო ჩემპიონატს ბაკურიანში, თუმცა რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, ეს ინფრასტრუქტურა შესძენს ბაკურიანს ახალ ტურისტულ სიცოცხლეს. Ჩვენ შევძლებთ, რომ გავზარდოთ ვიზიტორთა გამტარუნარიანობა და, რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, გავახანგრძლივოთ სეზონი ტბების და ხელოვნური გათოვლიანების სისტემის დახმარებით. Ევროკავშირის ახლა დანიშნულმა ელჩმა პაველ ჰერჩინსკიმ და ჯანდაცვის მინისტრმა ზურა ბაზარაშვილმა დაავადებათა კონტროლისა და საზოგადოებრივი ჯანმრთელობის ეროვნული ცენტრი დაათვალიერეს. დიპლომატი გაეცნო იმ სამედიცინო ინვენტარს, რომელიც საქართველოს ევროკავშირმა და ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაციამ გადასცა. ვაქცინების საწყობი, ცივი ოთახები, ულტრადაბალი ტემპერატურის მაცივრები, ასევე ლაბორატორიული მოწყობილობები ქვეყანაში იმუნიზაციის სისტემის და ინფექციების ზედამხედველობის გაუმჯობესებას ემსახურება. ელჩის განცხადებით, აღნიშნული მხარდაჭერა კიდევ ერთხელ აჩვენებს ევროკავშირის ძლიერ სოლიდარობას საქართველოს მიმართ. ევროკავშირის ელჩმა ლუგარის საზოგადოებრივი ჯანდაცვის კვლევითი ცენტრიც დაათვალიერა და ლაბორატორიის მუშაობის სპეციფიკას გაეცნო. Ევროკავშირის დაფინანსებით ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაციის მიერ შესყიდულ იქნა ცივი ჯაჭვის აღჭურვილობა, რომელიც გადაეცა დაავადებათა კონტროლის ცენტრს და ასევე განაწილდა სოფლად, სოფლის ამბულატორიებში. Ამ ტიპის აღჭურვილობა ქმნის რეალურად საფუძვლებს უსაფრთხო ვაქცინაციის პროგრამისთვის, რაც არის განსაკუთრებით მნიშვნელოვანი ინფექციების პრევენციისთვის, როგორც ბავშვთა ასაკში, ასევე ნებისმიერი სხვა მიმართულებით იმ პროგრამების ფარგლებში, რასაც ქვეყანა დღეს ახორციელებს. Საქართველოს სტატისტიკის ეროვნულმა სამსახურმა შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირთა სტატისტიკის ახალი ინტერაქტიული პორტალის პრეზენტაცია გამართა. სასტუმრო თბილისი მერიოთში შეკრებილ საზოგადოებას მისასალმებელი სიტყვით საქსატის აღმასრულებელმა დირექტორმა გოგიტა თოდრაძემ, საქართველოს პრემიერ-მინისტრის მრჩეველ ადამიანის უფლებათა დაცვის საკითხებში, ნიკო თათულაშვილმა საქართველოს ოკუპირებული ტერიტორიებიდან, დევნილთა შრომის ჯანმრთელობისა და სოციალური დაცვის მინისტრის მოადგილემ თამილა ბარკალაიამ და გაეროს ბავშვთა ფონდის ბავშვის უფლებათა მონიტორინგის სპეციალისტმა გიორგი კალაკაშვილმა მიმართეს. Პორტალი მომხმარებელ საშუალებას მისცემს ერთ სივრცეში მიიღოს შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა შესახებ არსებული ინფორმაცია. Სტატისტიკა შეშო პირებთან დაკავშირებული შეიძლება განვიხილოთ ორ კონტექსტში. Პირველი, სტატისტიკა შეშო პირებისთვის და სტატისტიკა შეშო პირების შესახებ. Პირველი მიმართულებით ჩვენ გასულ წელს უკვე მოახდინეთ საქსტატის ვებგვერდის ადაპტირება. Კერძოდ პორტალს დაემატა არამხოლოდ შრიფტის გადიდება, დაპატარებების და კონტრასტის ცვლილების ფუნქცია, არამედ გახმოვანების ფუნქცია, როგორც ქართულ, ისე ინგლისურ ენებზე, და შეიძლება ითქვას, რომ ამ მიმართულებით გამოიძებნება საქსტატის ვებგვერდის ანალოგი მსოფლიოს ქვეყნების არცერთ სტატისტიკის სამსახურს შორის. Და შეეხება მეორე მიმართულებას, სტატისტიკას შეშონ პირების შესახებ. Სწორედ აღნიშნული პორტალის პრეზენტაცია ხდება დღეს. ის არის ერთიანი პლატფორმა, რომელიც აერთიანებს სხვადასხვა სახის ინფორმაციას, როგორც სტატისტიკური კვლევებიდან, ისე ადმინისტრაციული მონაცემებიდან, და იქნება ღირებული პროდუქტი შესაბამისი მიმართულებით პოლიტიკის შემუშავებისთვის და დაგეგმვის და გადაწყვეტილების მისაღებად. ზოგადად ადამიანის კვლევების დაცვის სფეროში ძალიან მნიშვნელოვანი არის სწორი და სანდო ინფორმაციის, სტატისტიკური ინფორმაციის არსებობა.
სწორედ ამ მონაცემებზე დაყრდნობით ხდება შემდეგ სწორი პოლიტიკის შემუშავება სახელმწიფო უწყებების მხრიდან, იმისთვის რომ ეს პოლიტიკა მოემსახუროს იმ გამოწვევებს და იმ საჭიროებს, რაც რეალურად საზოგადოებაში არსებობს. აი ამის აღმოჩენაში და ამის იდენტიფიცირებაში გვეხმარება სწორი სტატისტიკური მონაცემები. ამიტომ ჩვენ მივესალმებით ყველა ესეთ აქტივობას, რომელიც საქსატის მიერ არის დაგეგმილი და ორგანიზებული და აქტიურად გამოვიყენებთ ამ ინფორმაციას ჩვენ საამალო საქმეში. Parlamentul Rigarește sesii plenarul Sdomaze deputate Masakartulos statisticis eronului Samsahuris, Orietas Otsertic, Lisakmiano Bis Angarishimois Mines, Saksatis Ahmasrulebelma director Magogita Todradzem Samsahuris Miergadat Mulnabijebze, Mihsevepsa da Samomaloge Gmebze Isaubra. Misikans Hadebit Orietas Otsertic, Els organizaciis bugetis Asiknebebishi Atgenda, Ati Milion Asociatas Lars, Grantebi, Erti Milion Otras Otsertchidmetiatas Lars, Economicul Sakmiano Biden Shemosaulebis Gegmaki, Oresiatas Lars. Shesabamisat Orietas Otsertic, Lishemosaulebis. Gegma განისაზღვრა 11.8 მილიონი ლარით, ხოლო ბიუჯეტი შესრულდა გეგმის 99%-ით. გადავდგით მნიშვნელოვანი ნაბიჯები მონაცემთა ხარისხის გაუმჯობესების, სტატისტიკის არეალის გაფართოებისა და სტატისტიკის გამოყენების ხელშეწყობის კუთხით. ზედმიწევნით სრულად შევასრულეთ ევროკავშირთან ასოცირების შეთანხმებით ნაკისრი ვალდებულებები, განაცხადა გოგიტა თოდრაძემ. Საქსატის აღმასრულებელმა დირექტორმა დეპუტატების კითხვებსაც უპასუხა. Dacă ne-am văzut atât de gomis pondman, tabda suiz zalebis aromat gen lepsa des hua moțul stumre psacul mocme de gonizie baze, redison blui veria și umas minzla. Pondma orietas odsta ortas gan horțiele buli proiecte bișia jamata damstret samomologi gme bigațno. Im din areț el spondis mier on moțte sameti dacă ne-am văzut lida pinaz da chatarda, cuidmet imacioris sameti urtulesi operația. Gonizie baze ahali inițiativa zgahtat snobili didi britanetis mharda gerit, dacă ne-am hadro bise da matio jahis evrebistui sa seve dagup uli jaris ca se bișuile bistui, inglisurienis musam zadebeli specialuri. Cursebii se ikmna. Somreb situit mimarta Sakartvelos tavdasvis zalebis metaorma general-majorma Georgi Matiashvilma. Man qoratqeba daqrili da dashavebuli samkhedroobisa da veteranebis reabilitatsiisa da mkhardaqeris mnishnolobaze gaamakhvila da fondis tsarmomadgenlebs tanadgomistvis madloba gadaukhada. Mati dakhmarebis gareshe saministros gverchi dgomis gareshe am fondis dakhmarebis gareshe zalyan და უზომოდ რთული იქნებოდა ჩვენი დაჭრილების ცხოვრება და მეთანხმება ალბათ ყველა. იმის და მიუხედავად ჩემი პრობლემის გარდა ისინი მეხმარებიან ბავშვის რეაბილიტაციაში, ოპერაციაში. Საქართველოს კულტურის, სპორტისა და ახალგაზრდობის სამინისტროს მხარდაჭერით ეთნო ჯაზ ბენდი ირიაო წინა საახალწლოდ საქართველოს რეგიონებს კონცერტებით ესტუმრა. 21 დეკემბერს ირიაო სოლო კონცერტი გორში, ხოლო 22 დეკემბერს მარნეულში გაიმართა. ეთნო ჯაზ ბენდი ირიაო კომპოზიტორ დავით მალაზონიას ხელმძღვანელობით წამყვან ქართველ მუსიკოსებს აერთიანებს და ქართული ფოლკლორისა და ჯაზის საინტერესო ინტერპრეტაციებს თავაზობს მაყურებელს. აღსანიშნავია, რომ ირიაო არაერთი საერთაშორისო ფესტივალის მონაწილეა. მუსიკალური ჯგუფი ასრულებს როგორც დავით მალაზონიას მიერ სპეციალურად bandistui șekmil compozițiebs, asebe kargat natsnobi kartuli melodiebis akhlebur versiebs.